Am tot ce s-a o sagară, o sacmita ministrii David Zalkaliani, ganz hadeba s-a cartel, să mai știm, da, pe Mogesalme bit, minda sa zogadoeba sa auzho, im nișnolovani sa ertașoriso comunicații și sa hebro, melit drezda, bolutre, bizgama luba și conda, Ucraina și mim dinare agresia standa ca și rebit, drezmen conda, sa telefonul sa ubari, Eurocau și ris taujdomarestan, sa prangeti sa gare usakmeta minist Iuledriantan, bunebrivia sa ubris, zirita disakit hiho. Ucraina și mimdinare agresia, da, istu raunda ga, că tu saeta și orisotana me govorbe, da, rana, bigebs gama, cioni, europeli partniorebi, cioni, ganuihile, taseve, sakartvelos mkhardacera, eurokavshiris mimart, da, cioni solidaroba Ucraina stan, rusetis agresis ponze, is ganhorciele, boli politicurim, khardam cerik zaunilebi, eurokavshiri aris madlobeli, im am politicurim khardaceris, tu istrome sa sakartvelos helis upleba atareps, am uagresat zime dadzabul ponze, da bunebrivia, ceni curat greba, aseve microbilia, echitken, rom, saertașorul sotana megobrobas, aseve axul, sakartvelo, sakartvelo, suverenitatea, teritoriul tlianoba, da maximal urat vart mobilizebuli, rom minimum am de dau iguanot, i saptrebi, romelic, sakartvelo, saxul, saptrebi, scutrit. Sul ramdeni me cutistin, me dau asule, saubari, eurocomisie, magle sau madinel, Joseph Borrell, da bunebrivia, mastan sau brisakit, hiziho, Ucraina, Ucrainis crizisi, da se agresii, da uhomnebli, șecerebis, mimartulebit, eurocavșirism, hridan, gadat gmulina bigebi, eurocavșiri, ari sakartvelos tan ertat, medamida sturais, umagles mazarum, eurocavșiris, da ganats hada, rom solidaroba, romel sakartvelom, kamu amžgauna, Ucrainis mimart, esaris dalian, kargat, დანახული და დაფასული და დაფასებული ბრიუსელში და ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან. Ასევე ვისაუბრეთ ჩვენ დგომნაბიჯებზე და იმ ერთიანობაზე, რომელიც აუცილებელია, რომ იყოს გამოვლენილი მთლიანად საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. Გარდა ამისა, მე მქონდა საუბარი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველთან Baton Cholestan, da, soret, am saubarși aseve, o saubare, ratmonda, bunebrivia, americii și ertebuli, state, bism, hridan, sakartvelos, urcum teritoriul tlianobis, da, suverenitetis, urcum hardaceraze, hvela cargatas nobierebs rom, tu es agresia rusetis, ucraina și ikneba, armatebuli es. Თავდაყირა დააყენებს საერთაშორისო უსაფრთხოების თანამედროვე დღის წესრიგს და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიყოთ ყველა ერთნი იმისთვის რომ არ იქნას დაშვებული აგრესიის შემდგომი განხორციელება და დაუყოვნებლივ უნდა იყოს იგი დასრულებული და ჩვენ ბუნებრივია ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ვიქნებით სრულ კოორდინაციაში. Მე მინდა ასევე საზოგადოება მიცოდეს, რომ ბოლო დღეების განმავლობაში მე მქონდა და მუდმივ კავშირზე ვარ ჩემს უკრაინელ კოლეგა დმიტრო კულებასთან. Იცის ჩვენმა საზოგადოებამ, რომ მიუნხენში მე მას ფიზიკურად შევხვდი, ამის შესახებ მე აღარ განვიცხობი, რადგანაც უკვე ჩემ პოზიცია გავაჟღერე. Magram bolo sami dghis ganmavlobashi me mastan mudmivar tvar satelefono kavshirze da chveni solidaroba araertkhel iqo დადასტურებული მასთან სატელეფონო საუბრის დროს. Მოგეხსენებათ, რომ შევხვდი მე ასევე უკრაინის ელჩს იმ სამი სატელეფონო საუბრის პარალელურად, ჰქონდა ელჩთან მუდმივი კომუნიკაცია, პრემიერ-მინისტრის დავალებით მე ვაცნობე, რომ საქართველოს მთავრობა მუშაობს და უკვე დღეს ვიხილეთ ჩვენ კონკრეტული შედეგები, როდესაც ჰუმანიტარული დახმარება უკვე არის მობილიზებული და ჩვენ აუცილებლად ჩვენს უკრაინელ ძმებს და დებს ამ ჰუმანიტარულ დახმარებას საქართველოს პრემიერის სახელით და საქართველოს მთავრობის სახელით აუცილებლად მივაწვით. Გარდა ამისა, უკრაინელი მოქალაქეები, რომლებიც არიან საქართველოში დარჩენილი, მათ უსასყიდლოდ მიეწოდებათ თავშესაფარი და ყველანაირ დახმარებას აღმოუჩენთ მათ ადგილზე იმისთვის, რომ შეუმსუბუქოთ ისეთად მძიმე მდგომარეობა, რომელშიც ისინი აღმოჩნდნენ. Მინდა ასევე გაუწყოთ იმ კონკრეტული ნაბიჯების შესახებ, რომელიც საქართველოს მთავრობამ გადადგა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში უკრაინის მხარდასაჭერად და რუსეთის აგრესიული პოლიტიკის წინააღმდეგ მიმართულ საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდაციის უზრუნველსაყოფად. Ჩვენ
Gushin, Gairos, Ushishoebi, Sapchos, Parglepshi, Dawa sponsorat, Trans Partner Reptanertat, America Sherte, Bulistate, Bismir, Tsardgenili, Rezoluția, Miuhedawatimi Sarumaz, Ruset Maveto, da, tot ce în Twist Outsle Beli, Hoda Mishna Lovani, da, Kidewerti Hazgas Maiko, Sakartolos, Ruli Tanat Gomis, Trenis Aertașoriso, Partner Obis, Partner Obis Mimart, Ucrainis, Hardaceris Contexti. Carda Amisa. Unde aghinișnos rom Sakartvelos delegația ჩვენმა მისიამ ევროპის საბჭოში გუშინ მხარი დაუჭირა რუსეთის ფედერაციის შეწყვეტას წევრობის პროცედურის შეწყვეტას და ჩვენ ვიყავით ასევე სრულად სულ თანხვედრაში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და ეს იყო კიდევ ერთი დადასტურება ჩვენი პოზიციის. Გარდა ამისა ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ ყველა საერთაშორისო ფორუმში და ყველა მინისტერიალში, რომელიც საგანგებოდ იმართება ამ დღეების განმავლობაში და გუშინ წინ ასევე მე მივიღე მონაწილეობა ეუთოში საგანგებო ეუთოს საგანგებო მინისტერიალში, რომელიც იყო მოწვეული უკრაინის ხელისუფლების inițiativa am xardăcerii lichna eutos umravle suba ceuri cu atunci mcrită dacă ide vertchel zaliam capio dava dasture Sakartvelos heli suplebista tlianat chuenim xardăcera Ucrainei suverenitatis teritoriul tlianobis mimart da miugebloba im agresiuli politicis mimart romelit romesas rusetis federatia xorcielebs da rat taudakira aqeneb saertot saertashoriso samartlis fundamentul principeps. Garda amisa, Sakartvelos, ხელისუფლებამ, მხარი დაუჭირა და ჩვენ ასევე შეუერთდით ევროკავშირის ერთიან განცხადებას, რომელიც ევროკავშირის სახელით განხორციელდა უკრაინაში მიმდინარე აგრესიასთან დაკავშირებით. Ყველა ის ნაბიჯი, რომელიც მე ჩამოთვალე, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველო არის თანმიმდევრული თავის საგარეო პოლიტიკაში, ჩვენ ვართ ერთგული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, ჩვენ დგევართ ჩვენი უკრაინელი ძმების და დების გვერდით ამ მეტად კრიზისულ და კრიტიკულ სიტუაციაში, რადგანაც ძალიან კარგად გვესმის თავისუფლების ფასი, ძალიან კარგად გვესმის თუ რას ნიშნავს აგრესია, ძალიან კარგად გვესმის თუ რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა, ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც საკუთარ თავზე გამოცდა ეს და რა თქმა უნდა ჩვენი მოწოდება საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ არის ის, რომ ერთიანობით დავადასტუროთ ის, რომ მიუღებელია 21 საუკუნეში იყოს საუბარი საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევაზე. Მინდა ასევე გითხრათ, რომ ეს არის პოზიცია, რომელიც არის არამხოლოდ ეს არ არის ჩემი პოზიცია, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს და მინისტრის პოზიცია. Ეს არის საქართველოს მთავრობის პოზიცია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით მოქმედებთ ჩვენ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში და ყველა ეს ჩვენი პოზიცია გამოხატავს საქართველოს მთავრობის პოზიციას. Დიდი მადლობა.